დღეს პატივი მივაგეთ ქვეყნისთვის, ქვეყნის მთლიანობისთვის დაღუპულ გმირების ხსოვნას. დღევანდელმა დღემ და ამ განვლილმა 25 წელიწადმა კიდევ ერთხელ გვიჩვენა, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. ეს დღევანდელი დღეც კიდევ ერთხელ უნდა იყოს გზავნილი ჩვენი აფხაზი და ოსი ძმებისთვის, რომ მშვიდა თანაცხოვრება არის უალტერნატივო გამოსავალი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს და თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ვალია, რომ აღდგეს ტერიტორიული მთლიანობა და იძულებით გადაადგილებული პირები დაუბრუნდნენ თავის სახლებს და თავის კერებს.